მიგვიყვეთ და მოვისმინოთ ამჯერად უკვე ქორწილის ამბავია და უნდა ვნახოთ სიუჟეტი. Ჯარი დავიწერეთ მიქა მთავარანგელოზის ტაძარში. მომეთ ჩემ იყო მამა ალექსანდრე გალდავას მამამ დაგწერა. ეს იყო ჩემთვის, აი რომ ფიქრობდი ჩემ ქორწილს და პირველი კი არა და აი ყოველთვის მნიშვნელოვან მომენტად ვთვლიდი ამას, როდის იქნებოდა რომ მამა დამწერდა ჯვარს. ქორწილიდან ვართ, მე მგონი 7-8 წელი. 7 წელი იწყება 24-ში დაიწყება. 24 იანვარი. 24 იანვარი. აღნიშნავთ ხოლმე, მაგრამ ყოველ წელს ესე არ აღვნიშნავს, ტრადიცია არ გვაქვს. კერლის თხოვენ ჩემი მეგობრის რა ერქვა და მავიწყდა. თავის ის კონდა რა ქვია, სახლი, რომელსაც აქირავებდა ხოლმე მოკლეს და იქ ეს მოვაწყეთ ყველაფერი თავის სამეგობრო ჩვენი ერთად, ერთ საერთო სამეგობროს გარდა მისი ოჯახის წევრები ყველა შევკრიბე მოკლედ ისე რომ არის სოდა წინაცინვა. ყველაფერს ხვდებოდი აქამდე სიურპრიზებს, მაგრამ ეს მართლა ისე გააკეთა, რომ ვერ მივხვდი და რაღაც მომენტში მახსოვს უკან რომ გამოვიხედე, ძალიან ბევრი ადამიანი იდგა და მიულოცავდნენ, როცა ხელი მითხოვა და ძალიან ესეთი იყო. თანხმობა რომ მივიღე, ყველას გაუხარდა და ჩემი ყველა საყვარელი ადამიანი იქ იყო. ქორწილის კი დიდი ქორწილია, ნამდვილად 350 კაცი დაახლოებით აიღე. იყვნენ. ფიქრობ რომ თუ გაქვს საშუალება ადამიანს, რატომაც არა უნდა გაიზიაროს ყველა ადამიანმა შენი ბედნიერება. ვინ შეთვის მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა და ვისი სიხარულის ბუებთან, ბაბუებთან, შობლებთან, მეგობრებთან. 24 წლისები ვიყავით და მაინც პატარები ვიყავით. ვღელავდით ნამდვილად, მაგრამ ძალიან გვიხაროდა და ჩვენს გარშემო რაღაცა ისეთი ფონი იყო, რომ ხელის თხოვნაც, ნიშნობაც ძალიან ემოციური იყო და ქორწილის. ყველაზე დასამახსოვრებელი ერთ-ერთი ის იყო, რომ თოვლი წამოვიდა, ისეთი ფანტელები ძალიან როგორ თქვა, სულიდი და აი ეს ძალიან გამახარა ამ ფაქტმა, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი იყო, აი ულამაზესი გამოვიდა ის დღე მთლიანად. წაჩი მხოლოდ ერთხელ ვუყურებ ამიტომ ნიკამ მიწყნა ტექსტი რაღაცა მომამზადა და ჩვენი სიყვარულის ისტორია მოყვა, ასე ვთქვათ, და ძალიან ემოციური იყო, მოულოდნელი იყო პირველ რიგში და ხელახლა ის რო ვუყურებ ხოლმე ეს ემოციები იღვიძებს ჩემში, როცა ვუყურებ. ბედნიერი, ბედნიერი, რომანტიკოსი და ფილოსოფოსი, მაგრამ არა არისტოტელე, იმიტომ რომ მე ის ვიცი, რომ თინი მიყვარს. მე ძალიან ნერვიულე მთელი ეს წინა პერიოდი სამზადის დისი რომ რაღაც ბოლოსკენ გადის უკვე ხო ყველაფერი დუღდება და ნუ მე თვითონაც და ეს რაღაცა მინდოდა რომ გაადმომეტანა ეს ფიქრები, ეს რაღაცა გეგმები ყველაფერი თინთან დაკავშირებული აბსოლუტურად და ნერვიულე სახიობები ვართ, მაგრამ ნუ იქ როცა ტექსტი გიჭირავს, სხვისი ტექსტია და რაღაცა გინდა რომ შენის და რაღაცნაირი ეს მიაწოდო მაყურებელს, მაგრამ აქ როცა შენი გულწრფელი შეგზნებები და გზნობები უნდა გაუზიარო ხალხს, ეგ ცოტა ნერვიულო და რაღაცნაირად საპასუხისმგებლო ამბავი იყო, მაგრამ ფიქრობ ესეც რაც გულწრფელია ყველაფერი, მე ფიქრობ ამ მდგომარეობაში კარგია. საერთოდ ისეთი ქორწილი იყო, რომ კონცერტივით იყო იქ ერისიონი, ბენდიც და არჩეულებრივი ყავდა და ძალიან ისეთი ლამაზი ქორწილი გამოვიდა. ჩვენში ცეკვეთ, ქართული ვიცეკვეთ. ქართული ვიცეკვეთ, კი. მოემზადეთ. მოემზადეთ. როგორ გამოგვივიდა, არ ვიცი, მაგრამ ვეცადეთ. დიზაინერი ყავდა, ვისთან ერთადაც გავიარეთ ეს ყველაფერი დეტალები და ერთად მოვიფიქრეთ გაფორმებაზე, ერთად შევთანხმდით. მაგრამ იმ მომენტში ძალიან პატარები ვიყავით და ყველაფერს აი რაღაცა უცბად-უცბად ვიღებდით გადაწყვეტილებებს, ბევრს არ ფიქრობდით და ალბათ კარგიც არის ესე უნდა. იმ ისე მიუდექით ძალიან. არც არაფერს არ შევცვლიდი ალბათ. მარტივად. ბევრი არ გვიფიქრია. კეთი კალანდაძესთან ერთად მოვიფიქრეთ კაბა და ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი გამოვიდა საბოლოო ჯამში. იმ დღეს ძალიან მოუხდა. ძალიან ეს აღფრთოვანდი. შენახული მაქვს და ეს ყველა ძალიან მოუხდა. მე ჩოხამეცო, მე პირდაპირ ქართულ ამბავში
გადავწყვიტე, რომ ესე პროფილიო, იმიტომ რომ რა ვიცი. მე თვითონა ჩემი ოჯახიდან გამომდინარე, უჩოხა ძალიან ახლოველია ჩემთვის, მე ბავშვობიდან სცენაზე გავა, როგორც მსახიობი არა, როგორც მუსიკოსი, ასე ვთქვათ, დოლს უკრავდი ბავშვობიდან, უჩოხა იყო ჩემთვის აი ძალიან ახლობელი და მინდოდა. დაასამახსოვრებელი მომენტებიდან, სახალისო ალბათ, რა ვიცი, ჩვენ გვერდინა რო უყურებთ ჩვენ თავს ყველაფერზე მეცინება, იმიტომ ისეთი ამბავიოთ, აღარ ემოციურად და ისე და ყველა მომზადე გვინდა რომ ყველაფერი კარგად იყოს, ყველას ვითომ შენაქცე ყურადღებას არა და პირიქით ყურადღების ცენტრში შენ ხარ და მოკლედ ეგეთი რაღაცა ფორს მაჟორული მდგომარეობაში არიან ხოლმე ალბათ ყველანი. მეფე ბადარძალი. ხოლმე დაასამახსოვრებელი მომენტია, აი ბატონმა მიშა კომიაშუმა გვაჩუქა ოსკარი, რომელიც ვიდებს აი და რაღაცნაირად ძალიან იმედის მომცემი და ისეთი საჩუქარია, სიმბოლური ძალიან, ორივე მსახიობები ვართ. თინი და ნიკა, ერთი გვარავდეთ, მიშა კომიაშვილი და ქეთი კალანდაც. და მნიშვნელოვანი ერთ-ერთი ჩვენი ისეთი საჩუქარი, ვერ მოყვებით, ვერ ჩამოვთვლით, მაგრამ ეს არის ყველაზე სიმბოლური, ასე ვთქვათ. ჩვენთვის. ვიტყვი იმას, რომ იმ ასაკში, რომელ ასაკშიც ვიყავით, რა სრულებიც ჰქონდა და როგორიც გვინდოდა, რომ ყოფილიყო ქორწილი, ჩვენი მშობლები ძალიან დაგვიტყვნენ გვერდში და ყველა ჩვენი სურვილი გაითვალისწინეს და შეასრულეს, ასე ვთქვათ, აგვისრულეს უფრო სწორად. და ძალიან მადლიერი ვარ მათი. რო ამბობენ ხოლმე რაღაცა შევცვლიდი, მე ვფიქრობ, რომ ვერაფერს ვერ შევცვლიდი, იმიტომ რომ ისეთი დღე უნდა ყოფილიყო, ვფიქრობ, როგორიც იყო. მე ეგ ვფიქრობ, რაღაც შევცვლიდი, მე არაფერს შევცვლიდი, იმიტომ რომ რა ბედნიერების გარდა იმ დღეს ჩემთვის და სიხარულის გარდა იმ დღიდან და იმ დღეს არ მოუცია არაფერი. და ვფიქრობ, თუ გაქვს ადამიანს შესაძლებლობა, რატომაც არა, ეს შენი მნიშვნელოვანესი დღე და დღესასწაული, რომელიც ერთია კარგი შემთხვევაში ადამიანის ცხოვრებაში, გაიზიაროს ყველა თაობამ თუ შენი ოჯახის თუ ყველა ადამიანმა, ვინც შენი გულშემატკივარია და ვინც გინდა რომ შენ გაუზიარო ბედნიერება.